ბევრმა იცის ჩემი დამოკიდებულების შესახებ ძველმანი ნივთების მიმართ და როგორ მიყვარს ახლა რომ ვინტაჟურ ნივთებს ეძახიან. სულ ვახალისებთ, ფურჩქნით, ვალამაზებთ და გადავწყვიტეთ. გარდენიაში გვქონდეს ერთი საწყობი, დიდი ოთახი მოვამზადეთ და ყველაფერი რაც გვემეტება გასაყიდად ამ ოთახში შევაგროვეთ. ბევრი ჭურჭელი, ბევრი მფერადი შუშა, ნაირ-ნაირი, ფაიფური ბევრი ძალიან ლამაზი აქსესუარი, ისეთი რამე რაც უკვე ჩვენთვის ჩვენ შევცვალეთ, გვემეტება, კოლექციონერობა არ გამოდის თუ რაღაცას არ შეელევი. ეს არის ოქროს წესი კოლექციონერობის და შემგროვებლობის. ამიტომ ამ ოთახში მოვაგროვეთ ბევრი ისეთი ნივთი, რაც შეგვიძლია თქვენ შემოგთავაზოთ ძალიან იაფად. ნაყიდი რომ გვაქვს იმის ნახევარ ფასად. პარასკევს, შაბათს და კვირას. ეს სამი დღე დაგხვდებათ ჩემთვის ძალიან ძვირფასი და საყვარელი ადამიანი მაია სიხარულიძე, უკვე ჩვენი მეგობარი და გიმასპინძლებთ ამ ჯადოსნურ ოთახში და შემოგთავაზებთ რაც გვაქვს. სამწუხაროდ მე შეიძლება ვერ დაგხვდეთ, აქ ამის ფუფუნება არ მაქვს რომ აქ ვიყო, მაგრამ მაია ამას ისე გააკეთებს, როგორც ვერავინ სხვა. ძალიან მადლიერი ვიქნები თუ მობრძანდებით და შეარჩევთ. ბევრი გრაფინი გვაქვს, ბევრი მფერადი შუშა გვაქვს, ფაიფურზე კი ვთქვით უკვე ავეჯიც არის რაღაცეები. მაია რომ გვაჩვენო იქეთ. კონკრეტული რამეებიც რომ შევთავაზოთ. მშვენიერი ლამაზი ფაიფურია, ზოგი რუსული, ზოგი ევროპული, ზოგი დაცალებული, ზოგი დაწყვილებული, მოსვლა და ნახვა უნდა. ბევრი მშვენიერი ავეჯია, კარადებია ბევრი, რომელსაც ჩვენ ვეღარ ვახერხებთ რომ გამოვიყენოთ. კი გვენანება ზოგიერთი რამე, მაგრამ სხვანაირად შემგროვებლობა არ გამოდის. ბევრი ლამაზი სკამია, ბევრი სავარძელია, ამ ლამპებს ასვლა რაც შეველევით. არ არის ძვირი. ეს გრაფინები თავის დროზე, მე ეხლა მეუხერხულება რომ ვთქვა რამდენად მაქვს ნაყიდი, ბევრი გვაქვს, 20 ცალი გვაქვს და თითოს ამ გრაფინს ასლარად ნაჩუქარია. ბევრი რამე ისეთს იპოვით და აღმოაჩენთ, რაც ვფიქრობ, რომ თქვენთვისაც ხელსაყრელი იქნება და ჩვენთვისაც. მადლობელი დაგრჩებით თუ ამ ჯადოსნურ ოთახს ეწვევით 12 საათიდან 8 საათამდე ვიქნებით აქ მე და მაია. გელოდებით პარასკევს, შაბათს და კვირას 12 საათიდან 8 საათამდე. სალაროში ეტყვით რომ ამ ოთახის სანახავად ხართ ნივთების შესაძენად და სანახავად მობრძანებულები და შემოგიშვებენ, საფასურს არ გადაგახდევინებენ ბილეთის. მობრძანდით. Просто супер. ზურა ნახე რა ხდება ბაღში? იმე დედა. რა ასია? გიჟი თავისუფალია რა უფრო? არ უთხარით არაფერი? რას ვეტყვი? მოისურვა ადამიანი. მე ერთ შენ დაგვეხარ. ადეირია ხალხის. ზურა აღარ ამოდის კაფეში, აღარ დარჩა ქალი, კაცი, ყველა უყურებს, ნახე. დედა ღმერთო. არა მე მაგასთან მისვლა არ შემიძლია, არ მინდა რა. უქნა ახლა მაგაში ხო არ დარჩება, წავა, შეცივდება ბოლოს. წავა, მან ხო არ ტაშჩი ხო არ დარჩება. იმედია, იმედი. ვინა, ქართველია? კი, კი, ჩვენიანია. ე ღმერთო, ნუ გადამრე. მაგ დღეს ველოდი და აჰა. იმდენი ვიძახე, ვინ ჩახვა ხვალდება მეთქი, ა. მაგები ჩვენი კვატიე რომ მყოლობს ისე. რომ წავა მითხარი და გამოვალ მერე ახლა არ შემიძლია. კარგი. შეცივდება მე მგონი და ამოვა. ხო აბა ხა რამდენი ხანი გაჩერდება?. მე არ მინდა, ვაფშე არ მინდა დამანებე. მაგის დანახვა არ შემიძლია, რა უთხრა მე რა ვქნა.